საქართველოს არის წმინდანების სამშობლო. ჩვენა ვართ ჩვენი სულკურთხეული წინაპრების თავმოვალი და ბოლო ამოსულკომდე ვიდგებით ჩვენ სამშობლოში ზნეობისა და რწმენის დასაცავად. ეს არის ჩვენი დიდგორი. ჩვენ მართლმადიდებლობას და ჩვენ ქართველობას დავიცავთ ბოლომდე. დიდება იმ გმირებს, ვინც ეს საქართველოს შემოგვინახა. ლომებრ მყეფე, კერძ სისხლმჩქეფე. გადაარჩინე ზნეობა. გადაარჩინე შენი ტილი საქართველოს. ჩვენ სამშობლოს ერთიან ზნეობრივ და მართლმადიდებლურს Gaumar! Jos! Gaumar! Jos! Gaumar! Jos!